ამომრჩეველთა სიის დაზუსტების კომისიის ხელმძღვანელი მამუკა კაციდაძე დღეს ეუთოს წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრის მიზანი არჩევნების სამართლიანად ჩატარებისთვის გაწეული სამუშაოების გაცნობა იყო. კაციდაძის განცხადებით, კარდაკარის ფარგლებში ამომრჩეველთა სიის დაზუსტების კომისიამ სწორედ იმ პრობლემებზე გააკეთა აქცენტი, რომლებზეც ეუთო დასკვნით დოკუმენტებში ამახვილებდა ყურადღებას. კაციდაძის განცხადებით, კომისიის მუშაობის შეფასება ჯერ ნაადრევია, თუმცა სიებში ცდომილებები მინიმუმამდეა დაყვანილი. Მიმაჩნია რომ ცოტა ნაადრევია რამე დასკვნების გაკეთება, ერთი რამ შემიძლია აღვნიშნო რომ მონაცემები იქნება უაღრესად საინტერესო, მონაცემები იქნება ძალიან შთამბეჭდავი და ეს მონაცემები თავისთავად ითყვის კომისიის მუშაობის გამართლების თაობაზე.